მოგესალმებით TIAGE-ზე ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორი მწერალი გიორგი კეკელიძე სოფია კენჭიაშვილის პოსტზე ხმაურება და სოციალურ ქსელში წერს მხოლოდ ფაქტები სალომე კენჭიაშვილზე რადიო თავისუფლების სიუჟეტი ვნახე სპონტანურად მივწერე ჟურნალისტ და ვუთხარი რომ ძალიან კარგი გოგოა და ვფიქრობ რომ ურიგო არ იქნება სტიპენდია დავუნიშნო დაიგებ დამაკავშირო მეთქი მომცა ნომერი დავურეკე და ვახარე მასაც გაუხარდა საერთოდ არ ვიცოდი ვისი დაიყო და ვისი ნათესავი ან რა მნიშვნელობა ჰქონდა სალომე სტიპენდია ჩაირიცხა მარტს უკან დაგვიბრუნა გუშინ ამ ხნის მანძილზე მე ავიტანე საოცარი ცილისწამება გუშინ სალომეს და წერს იმას რასაც წერს წაიკითხავდით ცხადია არც ერთ მედიას არ მივცემ კომენტარს მათ შორის მათაც ვინც ცდილობს რომ სტიპენდიანტის წინააღმდეგ მალაპარაკოს სალომე არის შესანიშნავი გოგო და იმსახურებს საუკეთესოს ჩვენ კი ვაგრძელებთ ჩვენ საქმეს წერს კეკელიძე სოციალ ლურქსელში დღეისათვის სულ ეს იყო გამოიწერეთ არხირათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ